თვითონ უბანი სოლოლაკი საყოველთაოდ ცნობილი არის, რომ ეს იყო ძალიან მდიდრული და მას ვთქვათ ელიტარული უბანი იმ პერიოდისთვის. თბილისის ბურჟუაზია ძირითადად სოლოლაკში ცხოვრობდა და იყო ესეთი ვთქვათ ტიპი მოქალაქე სოლოლაკელი, რომელიც იგულისხმებოდა ბურჟუა, ძირითადად სომხური ვთქვათ წარმოშობის თბილისელი მდიდარი მოქალაქე, რომელიც ცხოვრობდა სოლოლაკში და რომელთა ხელშიც იყო ქალაქის ბედი 9-17 წლამდე, ანუ 17 და 21-მდე, ანუ მერე საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მერე ხდება საინტერესო პროცესი, რომ უბანში იწყება ცვლილებები და ეს ეწერენ ხოლმე სოლოლაკში ქართული ელემენტი შეიჭრა. თებერვალი, მარტიდან 21 წლიდან იწყება სტაბილურად ძალიან დაჩქარებული ცვლილება სოციალური შემადგენლობის ამუბნის და რაღაცა ეს ვთქვათ ერთ წელიწადში შეიძლება ითქვას ეს ყოფილი ბურჟუების უბანი გადაიქცა უფრო მეტად ახალი საბჭოთა ელიტის საცხოვრებელ უბნად და ბევრია ესეთი სახლები ამ უბანში, რომელიც არის როგორც მოდელი ამ ცვლილების და ეს სახლიც არის პატარა მოდელი მთლიანად უბნის და ქალაქის ცვლილების ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ ეს იყო დიდარი ვაჭრის მელოვის აშენებული სახლი, რომელიც მერე დროთა განმავლობაში ნაწილი გაიყიდა და იყიდა თამამშევმა. თვითონ სახლი არის ძალიან ვთქვათ ტიპიური და ძალიან საინტერესო ნიმუში მაშინდელი არქიტექტურის თბილისში, ვთქვათ გაბატონებული სტილის, მოდერნის. არქიტექტორი რამდენად ცნობილი არის ტერმიქელოვი, ასევე ძალიან ცნობილი იმ დროის არქიტექტორი თბილისის. 11 ნომრის ერთ-ერთი სართული, რომელიც ადრე თამამშევს ეკუთვნოდა, ის გამოიყენებოდა როგორც ასე ვთქვათ სარეგისტრაციო მიმღები პუნქტი, სადაც აღრიცხავდნენ ყოფილ ოფიცრებს მეფის არმიის თეთრგვარდიელებს ეგრეთ წოდებულს. ანუ პირველ კვირებში ოკუპაციის ეს ძალიან ესეთი მკაცრი პროცესი იყო, რომ მოითხოვდნენ, რომ ყველა ვინც გიმსახურობდა ლენინგრადის არმიაში, ან სხვა ეგრეთ წოდებული თეთრი გემრიელების არმიაში, ან მეფის არმიაში მანამდე, უნდა გამოცხადებულიყო და აღრიცხვაზე დამდგარიყვნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მკაცრ სომეხს მიიღებდნენ და როგორც წესი, ვინც კი აღირიცხა, უმრავლესობა გადაასახლეს სამართლაციო ბანაკებში. და ანუ აი ესეთი პირველსავე დღეებში ამ ტიპის აქტივობა იყო ამ სახლში. ოღონდ მერე უკვე გამომდინარე იქნება ძალიან მდიდრული და კომფორტული სახლი იყო. ზუსტად არ ვიცით რა პერიოდში, ოღონდ მალევე გადაიქცა ძალიან მსხვილი კომუნისტი ჩინოვნიკების საცხოვრებელ სახლად. ეს სახლიც არის ამისი ნიმუში, რომ ყველაზე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ბოლშევიკი ლიდერები დასახლდნენ აქ, როგორც იყო ფილიპე მახარაძე, ეს ეგრეთ წოდებული მახარაძის სახლი, ანუ ფილიპე მახარაძის სახლი ამ ფონზე ცოტა მშვიდი იყო 37 წლამდე. ოღონდ ამის უკანაც დგას საინტერესო ისტორიები, რაც თვითონ ფილიპეს უკავშირდება, ის იყო როგორც ესე ვთქვათ ხშირად დაცინვით ან არც თუ დაცინვით თვითონ ბოლშევიკები მას უყურებდნენ როგორც პარტიის პატრიარქს. საქართველოს უმაღლესი საბჭოს სესიაზე მიაშურება ჩვენი ქვეყნის ჭაღარამშენებელი. თელის დარბაზი უხუცესი დეპუტატის სიტყვას. ასე ვთქვათ, ყველაზე ერთ-ერთი პროცენტულად დაზარალებული ჯგუფი მსხვერპლის არის ზუსტად ეს ძველი ბოლშევიკები, რომლებიც აბსოლუტურად გაანადგურეს ფიზიკურად. ოღონდ ფილიპე მახარაძე გადარჩა და შეიძლება ვთქვათ, რომ უცნაური არ არის ალბათ მისი ფიგურის მნიშვნელობიდან გამომდინარე და აი ამ ვთქვათ სიჩუმის და არააქტიურობის
გამოც 22 წლის მერე, ან 22 წლიდან 37 წლამდე ის არ არის არც ერთ მოწინააღმდეგე ბანაკში და არა გამოკვეთილი ანტი-განწყობა პოზიცია ცენტრის პოლიტიკის მიმართ, სტალინის მიმართ, მისი დასაყრდენი ჯგუფის მიმართ. და ალბათ ეს იყო მიზეზი, რომ მას არ შეეხნენ, თუმცა მისი ოჯახი მაინც დაზარალდა ამ მასობრივი ტერორის დროს, ამიტომაც ჩვენ ვიცით. რომელთა გრანდიოზულ დემონსტრაციას ესწრება ამხანაგი ფილიპენი. შეეხება ორახელაშვილებს, ანუ აქ ესე დეტალურად ცოტა ძნელია საუბარი, იმიტომ რომ მამია ორახელაშვილის ბიოგრაფია დიდად არაფრით არ განსხვავდება ამ სტანდარტული მოდელისგან, ძველი ბოლშევიკის. ორახელაშვილის შემთხვევაში ახალგაზრდობიდანვე ძალიან ესე მყარი ბოლშევიკი იყო. მონაწილეობდა სამოქალაქო ომში რუსეთის და 21 წლიდან არის უკვე როგორც რევკომის წევრი, შემდეგ უკვე მრავალ მაღალ თანამდებობაზე 20-იანი წლების განმავლობაში და 30-იანი წლების პირველ ნახევარშიც ის არაფრით არ არის სტალინის მოწინააღმდეგე ბანაკში. და ამ ფონზე ალოგიკური არის, რომ ვიფიქროთ, რომ რატო იყო ის სამიზნე ამ მასობრივი ტერორის. მით უმეტეს, თქვათ, იგივე მისი მეუღლე მიქელაძე მარიამი, რომელიც იყო არანაკლებ ცნობილი და ძველი და დამსახურებული ბოლშევიკი, ქალი მოღვაწე და უკვე 34-35 წლიდან ნელ-ნელა იწყება მათი ჩამოშორება ამ მნიშვნელოვანი თანამდებობებიდან. ორახელაშვილს რამდენიც მახსოვს აგზავნიან მოსკოვში, მარქსის-ლენინის ინსტიტუტში სამუშაოდ, მეუღლეც მიდის და შემდეგ მათ აპატიმრებენ 37 წელს, როგორც კიდეს მასობრივი რეპრესიები იწყება მოსკოვში და აგზავნიან თბილისში, სადაც სხვა ყოფილ მაღალი რანგის კომუნისტებთან ერთად, ასე ვთქვათ, ასამართლებენ როგორც ეგრეთ წოდებულ მემარჯვენე ტროცკის კულტურული ჯგუფის წევრს, საქართველოს კომპარტიის შიგნით არსებულ, ასე ვთქვათ, შეთქმულების მონაწილეს და ორთავე დახვრიტეს. რაციონალური ელემენტის ძებნა ძალიან ჭირს იმაში, რაც დაემართა მათ შვილს და მეუღლეს, ანუ ქეთევან ორახელაშვილს და ევგენი მიქელაძეს, ანუ არაფრით პოლიტიკასთან არ იყვნენ ისინი დაკავშირებული და გამომდინარე იქიდან, რომ მშობლები იყვნენ რეპრესირებული, ეს მერე მთლიანად ოჯახის განადგურების სახე მიიღო ამან. ევგენი მიქელაძე როგორც დირიჟორი, აბსოლუტურად აპოლიტიკური ადამიანი, უეცრად დააპატიმრეს როგორც რაღაც диверсионный ჯგუფის ხელმძღვანელი ოპერის შიგნით. По возвращении он очень много работал. Утверждение в опере, дирижерский класс консерватории, создание симфонического оркестра – все это занимало и уносило очень много времени и сил. Мы его редко видели дома. Но итогом его работы все-таки нужно считать декаду грузинского искусства, которая прошла с огромным успехом, и он был все время отмечен всей прессой и всеми знатоками как выдающийся дирижер, которому обещали огромное будущее. Но, к сожалению, это был годом последним его жизни.
Вот она, одна из фотографий его последних. თვითონ ქეთევან ორახელაშვილის რაც ეხება ეს უფრო მარტივი სქემა, ეგრეთ წოდებული ხალხის ოჯახის წევრების განადგურების ან რეპრესიის ან შეიძლება ესეც დავარქვათ, გამომდინარე ამ ფორმულირებით, რომ დანაშაულების შეუტყობინებლობა და სტანდარტულად როგორც წესი ცოლები უკვე გასამართლებული, გადასახლებული ან დახვრეტილი ადამიანის ამ მუხლით თვითონაც 8-10 წლით ასახლებდნენ შრომაგასწორების კოლონიებში, ეგრეთ წოდებულში, როგორც ხალხის მტრის ოჯახის წევრს. რამდენად ცნობილია შთამომავლების გადმოცემით და სხვადასხვა წყაროებით, ორახელაშვილების ბინაში შეასახლეს ოპერის სოლისტი ეკატერინე სოხაძე. ძალიან ჩანს ეს შთამომავლების მოგონება, რამდენად ტრავმული გამოცდილება იყო ეს მათთვის, იმიტომ რომ მის ხელში გადავიდა არა მხოლოდ ბინა, არამედ პირადი ნივთები. ყვებიან ასეთ ეპიზოდს, რომ იცვამდა ქეთევანის ტანსაცმელს, კაბას, საღამოს კაბას, რაღაც ავარაუდოდ და ბავშვებს ერთი-ორჯერ მცირე წყალვანებს შეეშალათ და ეგონათ, რომ ეს დედამისი იყო გამომდინარე ამ ტანსაცმლიდან. შთაბეჭდილება ესეთ მოახდინა და შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ბავშვისთვის რომ ანაშაულები დაკარგა, რამდენად ტრავმული გამოცდილება იქნებოდა ეს. შეეხება თქვათ მსხვერპლის ხარეს და შემდეგ არის ამ სახში ილარიონ ტალახაძის ისტორია ძალიან საინტერესო, რომელიც აჩვენებს მეორე ნაწილს ამ ისტორიის და უფრო ხანგრძლივი გაგრძელება აქვს, რადგან თვითონ ტალახაძე შემდეგ უკვე ხსენებული რეაბილიტაციის პროცესების დროს იყო უკვე საბრალდებო სკამზე. და ამ ხრივ არის უკვე ეს შეჯამება მთელი ამ ტერორის ისტორიის და თვითონ მისი ფუნქცია ამ ტერორის პროცესში და მისი პოზიციები როგორც ბრალდებულის არის ძალიან საინტერესო წყარო, რომ გავიგოთ მთლიანად ეს ტერორის მანქანა როგორ მუშაობდა და სად იყო შეიძლება ითქვას ადამიანის სინდისის ადგილი ამ პროცესში. ასევე ბოლო საინტერესო ეპიზოდი რაც არის ტალახაძესთან დაკავშირებული არის ის როგორ და სხვა შორის მაგ შეიძლება მას ვენდოთ ამბობს რომ ხშირად ის ცდილობდა ამ ასე ვთქვათ უსიამოვნების გამო არ მიეღო მონაწილეობა ტროიკის ხმებში და შემდეგ უკვე გვიან როდესაც ვნახევ მე ეს მასალებიო ისეთ ოქმებზე აღმოვაჩინე ჩემი ხელმოწერა რომელშიც მე მონაწილეობა არ მიმიღიაო და ეს გაყალბებული იყო რომ ჩემს მაგივრად თითქოს მე იქ ვიყავ ვიღაცები ხელს აწევდნენ. ოღონდ საინტერესო არის რომ ჩანს რომ მართლა ეს ხშირად ცდილობდა რომ არ დასწრებოდა ამ კრებებს და ეს ჩანს ზუსტად მისი მეზობლის მიქელაძის მაგალითზე რომელიც ტროიკამ გაასამართლა მიუსაჯა სიკვდილი და ამ ოქზე ტალახაძის ხელმოწერა არ არის ან ის ამ სტომაზე არ ყოფილა. ოღონდ თავისთავად მან იცოდა რომ რა ბედი ეწია მის კარის მეზობელს. ეს ამენ წლის მერე ამ სახზე ფილიპ მახარაძის მემორიალური დაფა დარჩა საბჭოთა პერიოდიდან, ოღონდ
მიუხედავად იმ ფაქტის, რომ 55-56 წელს მამია ორახელაშვილიც მისი მეუღლეც რეაბილიტირებულები იყვნენ და გადასახლებიდან დაბრუნებულ ქალიშვილს ჰქონდა მცდელობა, რომ მემორიალური დაფა გაეკეთებინათ ამ სახლზე, რადგან მამია ორახელაშვილი ცხოვრობდა, ეს არ მოხერხდა. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ სახლი არის ძალიან საინტერესო და მიმზიდველი არქიტექტურული თვალსაზრისით და წარსულის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მოდელია, როგორც თქვი, ამ ცვლილებების და პლუს ამას ასევე არის ბევრი მსგავსი დაზარალებული სახლი, როგორც ტერორის სახლი შეიძლება დაარქვა და ძალიან ბევრი ასევე რეპრესირებული იყო მათ შორის. ამ ეს ტიპიური მოვლენა არის არა მხოლოდ საბჭოთა საქართველოში, უფრო ცხადი არის ეს რუსეთის მაგალითად, როცა მოსკოვში იყო და დღემდე არის ცნობილი ესეთი პარტიული და პროფესიული სახლები, რომლებიც ამავე დროს არიან როგორც ტერორის სახლები.